شنا იხაროდენ ვენახო კეთილ გამომღებელო ტევანსა თკბილსა რომელმან გვიწდია ღვინოი საღმრთო მახარებელი გულითა იესო სასმელო წარმოუცარიელებელო აღმადგინე მე დაცემული იესო თკბილო მაცხოვნე მე ქართველი ადამიანისათვის ვაზი და ღვინო ღვთივკურთხეული მორჩილება არის ზეციდან მიცემული ჩვენ სერსა და ქვეყანაზე რომ ამ მორჩილების კეთილსინდისიერად აღსრულებით ჩვენმა ერმა შეიმეცნოს უხილავი ღმერთი ეცადოს გაიკვლიოს გზა ზეცისაკენ და ამ თავისი სინდისიერი შრომით სარგებელიცა და სიკეთე მოუტანოს თავის ერს თავის მომავალ თავობას შულს შულიშულს და მთელს სოფლიოს ღვინის აკვანი ქვევრია ქვევრი სამშობლო კი საქართველო ღვთის მშობლის წილხვედრი ქვეყანა ქრისტეს დედულეთი რომელიც წმინდანინომ ვაზის ჩურით მოაქცია ის რომ საქართველო ვაზისა და ღვინის კლასიკური ქვეყანაა და აი აქ ეს ტრადიცია არ შეწყვეტილა უწყვეტად მოვიდა დღემდე ისიც ამტკიცებს რომ საქართველოში ხრამის დიდგორაზე აღმოჩენილია უძველესი ერთ-ერთი უძველესი საღვინე ჭურჭელი რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიის საგამოფენო ცენტრში და ეს თვითონ ეს ნივთი კუთვნილება არის ეგრეთ წოდებული შულავერ შომუ თეფეს კულტურისა რომლის ქრონოლოგიური ჩარჩოები არის მე-6 მე-5 ათასწლეულები ძველი წელთაღრიცხვის. ქვევრის უნიკალურობა სადასტურებს ყურძნის მტევნის სტილიზებული გამოსახულება, რომელიც უძველესია მთელს წინა აზიასა და კავკასიაში. ქიმიურმა ანალიზმა გვიჩვენა, რომ ჭურჭლის კედლებში დარჩენილი არის ღვინის მჟავა, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ამ ჭურჭელში ესხა ღვინო. ამ მიდამოებში ნაპოვნია კულტივირებული ვაზის უამრავი წიფცა. და ეს იმაზე მეტყველებს, რომ მარნეულის ველზე ყვაოდა მეღვინეობა მე-6 ათასწლეულში. ტყუილა არ არის შემკული აი ეს ჭურჭელი ვაზის მტევნით. ბუნებრივი ამითი შეამკო, ესე იგი საღვინია. ამაში ის ლუძ და წყალს არ ჩააცხავს. ამ 10 წლის წინ ლონდონში გაიხსნა ღვინის ისტორიის გამოფენა და გამოფენას ხსნის აი ამ ჭურჭლის ფოტო. აქ გვაქვს კათხები, სასმისები აი ამ პერიოდის. ომის ღვთაება, ესე ვთქვათ, რომელსაც ცალხელში უკავია ყანწი, ანუ ღვინის სასმისი და მას ასევე მხარზე გადაკიდებული აქვს სატევარი, ბრინჯაოს სატევარი, აი ამ ადგილას შეიძლება ითქვას, რომ მტერს მტრულად უხდებოდა და მოყვარეს მოყრულად. ქართველის მე მგონი არ შეცვლილა. ეს ისე ისეთი კავშირია ღვინოსთან ახლა 21-ში, როგორც ქონდა
ძველი 21-ში. აი ეს არის უფლისციხის ერთ-ერთი მარანი, თამარის დარბაზის გვერდზე. როგორ ხდებოდა მარნის გაკეთება, მარნის მოწყობა კლდეში? ჯერ აი ესე ამგვარად კლდე ამოიჭრებოდა. მერე ამოიჭრებოდა აი ამ კლდეში აი ესეთი ორმოები, დაახლოებით 50 სანტიმეტრის სიღრმის ორმოები, რომელშიც ჩაეზხმებოდა დუღაბი, კირხსნარი. აი აქ თქვენ ხედავთ დუღაბის ნაშთებს, აი ეს არის კირის დუღაბი. აი ამაში ქვევრი ჩაძდებოდა წვერით, ჩაამაგრებდნენ, გააჩერებდნენ გარკვეული დრო, და როდესაც გაშრებოდა, იყრებოდა ორმოში უკვე მიწა. ეს არის ბაგინეთის მთა ცხეთაში, სადაც ვართ გვიანი ანტიკური ხანის მარანში. აქ არის, როგორც ხედავთ, დაახლოებით 16 ქვევრი, რომელიც მთლიანობაში 20 ტონამდე ღვინოს იტევდა. ღვინი 200 წელს? 200 წელს იყო. და მასალა რა მასალისაგან არის დაწყებული? საცხვის. საცხვის მასალა და ამ ხელა არის, ეს ერთი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდია ხო რაჭაში? ამაზე დიდი საწნახელი მე მგონია ასად არის. ამითი ამზადებდი თვაჭკარას. თვაჭკარას ვან. ამ საწნახელში დამზადებული ღვინოს? დიახ. სტალინის ვავდა. აჰა. ის კონვერტობის ღვინოს ასვავდა. რავის, რატომ არ ვიცი. რა ლამაზია, თიულეთში, მთიანეთშიც ეწეოდნენ დევენახეობასაც და მეღვინეობას და რაც თავარია, ეს ჯიში ატარებს აი იმ სოფლის სახელს. უნიკალური და უძველესი ჯიშია სწორედ ანანურა. ეს არის ქართლის ჯიში, ქართლის ჯიში ხრუბელა და მე ვფიქრობ, რომ სრულიად გადმოსცემს თავის დასახელებას. არის თეთრი, თეთრყურძნიანია. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს აი მოწითალო შეფერილობა აქვს, მაგრამ არის თეთრი ღვინის მომცემი ვაზის ჯიში და ეს არის ერთ-ერთი უძველესი ვაზის ჯიში ჩვენი სიმდიდრე. გამოიყვანა და სოფლიოს შეუნარჩუნა 500 მეტი უნიკალური ვაზის ჯიში და აი ამ დაუსრულებელი ექსპერიმენტისა და მოხჩაუხრელი შრომის შედეგად შექმნა უმდიდრესი და უდიდესი განძი აი ამ ვენახის მოვლისა და ვენახის ისტორიაში. გვევა ტერტეჯისთან, რომელიც არის ჩიტის თვალა ბოდბული, უნიკალური ჯიში. ყველა ჯიში მე ვფიქრობ ქართული უნიკალური. რა თქმა უნდა, საოცარი, დიდებული და საოცარი ჯიში. ალცეთი კუთხე არ დაგვიტოვებია ჩვენ, სადაც ექსპედიციები არ ჩაგვიტარებია. ეს საქმიანობა დღესაც გრძელდება. პირდაპირ საუკუნეები იგრძნობა აი ამ ვაზის ჯიშებიდან და თითქოს აი ჩვენ წინაპრებს უყურებთ, მათ თვალებში უყურებთ. აღდგენილია ქართული აბორიგენული ჯიშების უმეტესობა. 430 ჯიში გვაქვს ჩვენ. ეს არის ატენის საფერავი. მეღვინის ხელოვნება არის ის, რომ ჯიშური არომატი გამოიტანოს ჯიშში. მოდით ვისურვოთ ის, რომ საქართველოს ყველა კუთხეს, სადაც ვაზი ხარობს, დაუბრუნდეს ის უძველესი ჯიშები, რომელიც აი აქ არის თავმოყრა. გაგლოცავთ, გაგიმარჯოთ. აი ეს არის სწორედ მერაბის ვენახი, კუთვნილი ვენახი, რომელიც არის ხვაჭკარაში, შუაგულ ხვაჭკარაში. აი ესეთ ფერდია, განსაკუთრებული ადგილია და აი აქ განსაკუთრებული ხარისხის ყურძენი მოდის, საიდანაც ისტორიულად აყენებენ ხვანჭკარას. წამყვანი არის ალექსანდრეული და მოჯურეთქი. ქვემო რაჭაში და განსაკუთრებით ხვანჭკარის მიკროზონაში წამყვანი ჯიშები მაინც არის ალექსანდრეული, მოჯურეთული და რაჭული თეთრა. არის ბუნებრივად ნახევრად კბილი, გრძნობა გადამწიფებული მწიფე ხილის, წითელი ხილის ტონები და ძალიან გემრიელია. საოცარი სიხალისე ახლავს. არის ცოტა მომჟავო, მარახოში და ხალისიანი, ღვინო. აი აქედან ხვანჭკარიდან დავლოცოთ მთელი საქართველო. ჩვენს ზემოთ არის უფალი. ჩვენს უკან ჩვენი წინაპრები არიან. ჩვენს წინ არის ჩვენი შთამომავლობა. და აი ესე ერთობით უნდა გავაგრძელოთ, ერთობით უნდა ვიაროთ და ჩვენი წინაპრების გადმოცემული ჩვენი შთამომავლობამდე უნდა მივიტანოთ. აი ამ საქმის თანადგომა სიტყვით,
საქმით, ნებისმიერი ფორმით. ეს არის ღვთისგან დიდი ჯილდო კურთხევა, რომელიც თითოეულმა ჩემთაგანმა უნდა ღირსეულად და ღირსებით ატაროს. ღმერთთან დაგვრჩით.